ამ დღეებში საზოგადოების განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში ეკლესიაში მიმდინარე მოვლენები. ამასთან დაკავშირებით ხელისუფლების პირველი პირები ავრცელებდნენ განცხადებას, პროკურატურა მას გაავრცელა განცხადება პირველად ბრიფინგზე და შემდეგ უკვე მეორე განცხადება. ერთხელ ეს განცხადებები არის ურთიერთგამომრიცხავი, თუმცა თავად ისინი ამბობენ, რომ მედია მისცა ამ ყველაფერს არასწორი ინტერპრეტაცია. თავად თქვენი შეფასებით, როგორ ხედავთ თქვენ ამ ყველაფერს? რა პროცესებთან გვაქვს საქმე? რა თქმა უნდა, რაც ნათელი და ცხადია არის ის, რომ პროკურატურის და ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირების მიერ საზოგადოებისთვის მიწოდებული ფაქტობრივი გარემოებები და ის ვერსიები, რომელსაც თავადან ვითარებდნენ, არის აბსოლუტურად წინააღმდეგობრივი და არასაკმარისი, რომ ობიექტური დასკვნა გააკეთოს საზოგადოებამ. სწორედ ამან გამოიწვია ის სხვადასხვა პოლიტიკური თუ არაპოლიტიკური სპეკულაციები, ამან გამოიწვია სხვადასხვა ვერსიები თავდასხმის ავარაუდო ობიექტის შესახებ. რა თქმა უნდა, საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობას, თითოეულ ადამიანს დარჩა შთაბეჭდილება, რომ საუბარი იყო პატრიარქის სიცოცხლის ან ჯანმრთელობის ხელყოფაზე. ახლა შევხედავთ, რომ ერთმნიშვნელოვნად უარყოფს ამას პროკურატურა და აცხადებს, რომ საუბარი არ არის პატრიარქის ხელყოფაზე. შევნახეთ დაკავებული ადვოკატების განცხადება, რომ მისთვის წაყენებულ ბრალში არსად არ ფიგურირებს პატრიარქის სახელი და არც საერთო სასულიერო პირების ასე ვთქვათ მიმართ სავარაუდოდ ჩადენ მომზადებული დანაშაულში სახეფ არის საუბარი. სახალხო დამცველმაც იგივე განაცხადა. ეს ყველაფერი ნათლად მიგვანიშნებს, რომ საქმე გვაქვს ამ ფაქტებით მანიპულაციასთან და ვიღაცას აქვს საკუთარი უკანონო მიზანი, რომლის მიღწევასაც ცდილობს ეკლესიის შიგნით და ასევე საზოგადოებაში გარკვეული განწყობების შესაქმნელად. იმისთვის, რომ დაზუსტდეს და საზოგადოებამ ცხადად დაინახოს, ვინ მანიპულირებს და ვინ თამაშობს როგორც საზოგადოების ემოციებით, ასევე ეკლესიის შიგნით ისურს, რომ ერეოდეს პროცესებში, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პროკურატურა მღიად გახადოს, გაასაჯაროვოს ის მტკიცებულებები, რაზე დაყრდნობითაც თავად აკეთებენ განცხადებებს და ამ შემთხვევაში უკვე საზოგადოებას, პოლიტიკოსებსაც, იურისტებსაც და სხვა დაინტერესებულ ადამიანებსაც მიეცემათ საშუალება, რომ გააკეთონ როგორც სამართლები, ასევე პოლიტიკური საბოლოო შეფასება, რასთან ჰქონდა საქმე. იტყუებოდა თუ არა პრემიერი, მოიტყუა თუ არა მთავარმა პროკურორმა, მოიტყუეს თუ არა საპარლამენტო უმრავლესობის წევრებმა. ახლა რასაც ამბობენ, ის რამდენად დამაჯერებელია და საბოლოო ჯამში ზოგადად რა ტიპის სავარაუდო დანაშაულთან ჰქონდა საქმე, ანუ რა ფაქტთან გვაქვს საქმე და რას შეიძლება უკავშირდებოდეს ის. ამ შემთხვევაში დაუშვათ, დაირღვა თუ არა უდანაშაულობის პრეზუმფცია, რომ შეიძლებოდა ეს ყოფილიყო თქვათ მკვლელობის მცდელობის ბრალდება, თუნდაც იმითი, რომ მას ჰქონდა ეს მომწამლავი ნივთიერება მაგალითად თან. ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება ვისაუბროთ თავად დაკავებული სუფლებების დარღვევაზეც, მათ შორის უდანაშაულობის პრეზუმფციის დარღვევაზეც, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი გაცილებით დიდ პრობლემასთან გვაქვს საქმე, როდესაც ხდება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მთლიანად საზოგადოების ემოციებით, საზოგადოებრივი განწყობების მანიპულირება, არასწორი მიმართულებით წარმართვა და ამ ყველაფერს შეგნებულად აკეთებს ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ამ ყველაფერს აკეთებს ქვეყნის ხელმძღვანელი, ფაქტობრივად პრემიერ-მინისტრი, საქართველოს მთავარი პროკურორი. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გაურკვეველი რჩება რეალურად ვის წინააღმდეგ მზადდებოდა დანაშაული და ამითი მანიპულირების საშუალება ეძლევა ყველას. ფაქტია და მართლაც იკითხება, რომ შესაძლებელია ვიღაცას, მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლებს სურდათ ამ ფაქტების ასე წარმართვით, ამ პროცესის ასე წარმართვით ეკლესიის შიგნით საქმეებში ჩარევა და გარკვეული ტიპის პროცესების იქ მათთვის სასურველი მიმართულებით განვითარებისთვის ხელი შეწყობა. ამიტომ კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ იგივე, ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენი პარტია ევროპული საქართველო ძალიან ვფრთხილობდით გაგვეკეთებინა ან წარმოგვეთქვა, ასე ვთქვათ, წარმოგვეჩინა გარკვეული პოლიტიკური ბრალდებები ან გვესაუბრა ჩვენ ვერსიებზე. ჩორჩებით იგივე აზზე, ერთადერთი ვისაც კი შეიძლება რაიმე დააბრალო და ვისაც რაიმე შეება მოთხოვო დღეს, ეს არის საქართველოს პროკურატურა, რომელიც ვალდებულია მას შემდეგ, რაც გამოიწვია მის მიერ გავრცელებულმა არასწორმა ინფორმაციამ, ასეთი ძიმე და ასე ვთქვათ ღელვარე პროცესები, ახლა დააწყნაროს საზოგადოება, გახადოს საჯაროდ ის მტკიცებულები, რომლებიც საქმეში აქვს და დავრწმუნდებით ერთის მხრივ, მზადდებოდა თუ არა საერთოდ რაიმე დანაშაული და მეორეს, რომ რამდენად სწორი იყო ის პოლიტიკური შეფასებები, რომელსაც აკეთებდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები. ამის შემდეგ გვექნება უკვე საბოლოო შეხედულება
რა მიზნები შეიძლება ქონოდა ხელისუფლებას, თუკი ეს ხელისუფლების მხრიდან მანიპულაცია არის. თუკი ეს ასე არ არის და რეალურად საუბრობთ სავარაუდო დანაშაულის შადენაზე, ეს გამოჩნდება იმკიცებულებებიდან, რომელიც არსებობს და მას საზოგადოებაშიც კითხვის ნიშნები აღარ იარსებებს. რატომ არ იყო კოორდინირებული პროკურატურის და ხელისუფლების უმაღლესი პირების განცხადებები და რაში დასჭირდათ მათ ასეთი, ვთქვათ, აშკარა მინიშნებები? შეიძლება და უფრო, ვთქვათ, უფრო სხვა ტიპის განცხადება გაკეთებული იყო. ეს თქვით უკვე ეს და შევაფასე. როგორც უკვე ცხადი ხდება, თუკი პროკურატურა არ გაასაჯაროებს ამტკიცებულებებს და ამტკიცებულებებიდან არ იქნება სარწმუნო, რომ მსგავსი ტიპის დანაშაული მართლაც მზადდებოდა, მაშინ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ ხელისუფლება მანიპულირებდა უკანონო, თავცელებდა შეგნებულად არასწორ ინფორმაციას. რა მიზნით? ამაზე, რა თქმა უნდა, სხვადასხვა პოლიტიკური ვერსიები და მოსაზრებები არსებობს, მაგრამ ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ უნდა მოუწოდოთ პროკურატურას, რომ ეს ყველაფერი გახადოს საჯარო და დაუსვას წერტილი აი ამ სხვადასხვა ვერსიის განხილვას საზოგადოებაში, რომელიც ეხება საკითხს, რომელიც საქართველოსში არის ძალიან სენსიტიური, თითოეული ადამიანისთვის ძალიან ემოციური და მნიშვნელოვანი, და ამ საკითხებზე ასეთი მანიპულირება, რა თქმა უნდა, არის დაუშვებელი. რაც შეეხება დეკანოს გიორგის მიერ გავრცელებულ წერილს და შემდეგ როგორც მან დაუდასტურა თავის ადვოკატს, არაერთხელ მისწერა მსგავსი შინაარსის წერილი პატრიარქს, სადაც საუბარი იყო საპატრიარქოში, საერთოდ აი ამ სფეროში, ამ სისტემაში არსებულ დარღვევებთან დაკავშირებით. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ, თქვათ, ამ დარღვევებზე, აი ამ პრობლემებზე, რომელიც შიგნით არსებობს? და ასევე მაინტერესებს, როგორია თქვენი პოზიცია რესპუბლიკელების ინიციატივასთან დაკავშირებით, სადაც ისინი საუბრობენ, რომ უნდა გადაიხედოს ეკლესიის დაფინანსების საკითხი? ეკლესია საქართველოში არის აბსოლუტურად დამოუკიდებელი იურიდიული პირი, ასე ვთქვათ, რომელიც სახელმწიფოსგან დამოუკიდებელია, მას გააჩნია საკუთარი განცალკევებული ქონება, რა თქმა უნდა, იქ თუკი არსებობს დარღვევები და თუკი ამ დარღვევების შესწავლას თავად საპატრიარქო მოახდენს თუ თხოვენ კომპეტენტურ სახელმწიფო ორგანოებს და დადასტურდება ეს დარღვევები, რეაგირება შესაძლებელია იყოს შესაბამის. დანარჩენ ეხლა მე, რა თქმა უნდა, არანაირი წარმოდგენა თუ როგორ განკარგავს ეკლესია საკუთარ ქონებას, არა ტიპის დარღვევები შეიძლება არსებდეს იქ, არ მაქვს და ეს თავად ასე ვთქვათ ეკლესიის საქმეა, თუ როგორ მიუდგებიან იმ წერილს, რომელზედაც საუბარი არის დეკანოზის მიერ გამოქვეყნებულ მიმართვაში. რაც შეეხება ეკლესიის დაფინანსებას, ის დაფინანსება შემოღებული იქნა ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროს და ვფიქრობთ, რომ ამ საკითხს ჭირდება ძალიან ფართო განხილვა, მათ შორის ეკლესიის წარმომადგენლების ჩართულობით, თუკი აქ რაიმე ცვლილებაზე იქნება საუბარი, ნახოთ, შესაძლებელია ამაზე მსჯელობა შედგეს, რომელშიც ჩვენ მონაწილეობას მივიღებთ და ნახოთ იმედია, რომ ამაზე კონსენსუსი იარსებებს. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც შეეხება ნაზღაიძისთვის მილიონის გადაცემის საკითხს, რომელიც გაიცა დედაქალაქის ბიუჯეტიდან და ეს ის საკითხია, რომელზეც ასევე აქტიურად, რომელთან დაკავშირებითაც აქტიურობთ თქვენ. შესაძლებელია თუ არა, რომ გაუქმდეს ეს დადგენილება, მით უმეტეს, რომ ნაზღაიძემ ახლა უკვე გადააფორმა ეს ქონება? ერთი ის, რომ თბილისის მერის თანამდებობის პირების მხრიდან ჩადენილი არის დანაშაული, ეს ფაქტობრივად გამტკიცებულია იმ დოკუმენტებით, რომლებიც საჯაროა და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მოიპოვოს. გადაეცა ადამიანს დაახლოებით 1 მილიონი ლარის კომპენსაცია ისე, რომ ის სტიქიის დროს დაზარალებული არ იყო. მარტივად რომ ვთქვათ, გადაეცა ისე, რომ ის სტიქიის დროს ქონების მესაკუთრე არ იყო, არ ეკუთვნოდა კომპენსაცია, იმიტომ რომ თავად ქართულებსების მიერ შემუშავებული კომპენსაციის წესით ბიუჯეტიდან თანხის გადაცემას გადაცემის შესაძლებლობა იყო მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს გაუნადგურდებოდა სტიქიის ზონაში საცხოვრებელი სახლი და ამ ნაკვეთზე არასდროს საცხოვრებელი სახლი არ დგარა. ამიტომ ერთი ცალსახაა, რომ პროკურატურას მოუწევს დაკითხოს თბილისის მერი და შესაბამის თანამდებობის პირები და რა თქმა უნდა ჩვენი შეხედულები და შეფასები, თუმცა სხვანაირად ამ დოკუმენტების საკითხი შეუძლებელია, მოუწევს, რომ სისხლისამართლის პასუხისგებაშიც კი მიცეს ეს ადამიანები. ეხლა მეორე საკითხი არის, შესაძლებელი იქნება თუ არა იმ ქონების, რომელიც იქნა კომპენსაციის სახით გადაცემა, დაბრუნება სახელმწიფო საკუთრებაში, რაც წესით უნდა იყოს დანაშაულის დადასტურების დროს საბოლოო შედეგი იმ სამართლებრივი პროცედურების. ხო, თუკი ეს გადაფორმდება და კიდე გადაფორმდება, რა თქმა უნდა, შეუძლებელი აღმოჩნდება, რომ დაბრუნდეს ეს ქონება სახელმწიფო საკუთრებაში და შემდგომ ნაზღაიძეს უნდა ედაოს სახელმწიფო, თუმცა ის, რომ მას ამის შესაძლებლობა მიეცა და პროკურატურა ამ გასული ორი კვირის განმავლობაში იყო აბსოლუტურად გულგრილი, ეწარმოებია მისთვის კანონის
ანუ ინდაკესრებული მოვალეობები განხორციელებინა, ეს პირდაპირ მიანიშნებს, რომ ხელისუფლება არ არის დაინტერესებული ამ საქმის გამოძიებით, პირიქით სურს, რომ მიჩქმალოს ეს საქმე, თუმცა კიდევ იმეო არ გამოუვათ ამ საქმიდან, ასე ვთქვათ, კანონიერი გადაწყვეტილების შეაფასონ ეს საქმე როგორც კანონიერი გადაწყვეტილება. კიდევ ერთი დეტალი, რამდენად მონაწილეობდა ამ ყველაფერში მოსამართლე ნაზღაიძის სახელი და გვარი და რამდენად განაპირობა ამ გადაწყვეტილების მიღება მოსამართლის საქმიანობამ, რომელიც პირველ რიგში რუსთავი ორის საქმის განხილვას უკავშირდებოდა. დიახ, ჩვენ პოლიტიკური შეფასებით ეს ნამდვილად ასე იყო, ვინაიდან შეუძლებელია ასე ერთმშვენელოვნად დანაშაულებრივი მოქმედებების მთელი კასკადით პირადი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის რისკის ფასად, რომელიმე ჩინოვნიკს თბილისის მერიაში უბრალო მოქალაქის ვიხმარ და ამ ტერმინს, რომელსაც არანაირი თანამდებობა არ უკავია და რომლის მიმართაც არანაირი პირადი დაინტერესება ხელისუფლებას მისი გულის მოგების არ აქვს, რომ ასეთი, ასე ვთქვათ, პრივილეგიით ესარგებლა. და რა თქმა უნდა, ოდესაც ეს არის მოსამართლის ოჯახი, ნათელია, რომ ეს იყო საბოლოო ჯამში მოსამართლის მიმართ გაცემული ჯილდო. თუმცა ამ ყველაფერს სამართლებრივი შეფასება უნდა მისცეს ასევე პროკურატურამ, რომელიც ვალდებული იყო პირიქი წრაფად ეწარმოებინა გამოძიება და თუ კი საუბრობთ მოსამართლის ღირსების დაცვაზე და სამართლის ავტორიტეტის დაცვაზე, პირველ რიგში ეს პროკურატურას უნდა გაეკეთებინა, რომ რაც შეიძლება სწრაფად საზოგადოებისთვის ეცნობებინა, არის თუ არა პირველ რიგში დანაშაული ჩადენილი და მეორე დანაშაული ჩადენის მოტივი იყო თუ არა მოსამართლე ნაზღაიძის სამოსამართლეო საქმიანობა. რამდენად სწრაფად ელოდებით თქვენ ამ საქმის გამოძიებას, იმიტომ რომ აცხადებთ, რომ მათ მაინც მოუწევთ პასუხისგება და ამბობთ, რომ ცალსახად დანაშაული არის ჩადენილი მერიის მხრიდან. ხო, ადრე თუ გვიან აუცილებლად მოუწევთ, შეუძლებელია რომელიმე გამომძიებელმა დაადასტუროს, რომ მოქმედება განხორციელდა მოქმედებები კანონიერად, რაც შეეხება რამდენად სწრაფად, შევხედოთ ფაქტია, რომ საქმეები სადაც დანაშაულ შადიან ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე მრავლად ვნახეთ გასული 4 წლის განმავლობაში, სამწუხაროდ აცრეთი მათგანი ჯერ გამოძიებული და დასრულებული არ არის, ამიტომ ამ შემთხვევაშიც შეიძლება მოგვიწიოს ლოდინი, თუმცა ეს არის საქმე, რომელსაც კიდევ მეორე ვერაფრით შენიღავს პროკურატურა და ვერ იტყვის, რომ აქ იყო მოქმედება კანონიერად. ბატონო ირაკლი, კიდევ ერთი საკითხი, თქვენო ფრაქციამ წარმოადგინა კანონი მოსმენებთან დაკავშირებით, რა სიტუაციისინებს? პირველ რიგში რა წარმოადგინა ქართულმა ოცნებამ ამას ვიტყოდი საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით, გათვალისწინებული პრინციპების დარღვევით, ანუ შესაბამისად კონსტიტუციის უხეში დარღვევით, ქართული ოცნება ცდილობს მოსმენების ტექნიკური საშუალება შეინარჩუნოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, რაც ნიშნავს, რომ საზოგადოებას ისე უნდა უსმინოს სუსმა და უნდა უსმინოს მათი კონსტიტუციური უფლების პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უხეში დარღვევის არაერთი, ასე ვთქვათ, შემთხვევის ფონზე. იმისათვის რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება იყოს დაცული, იმისათვის რომ დავიცვათ ვადა 31 მარტამდე, რაც საკონსტიტუციო სასამართლომ განსაზღვრა, და იმისათვის რომ ხელისუფლებას არ შევთავაზოთ სრულიად ახალი მოდელი, რომელიც უფრო მეტ დანახარს მოიწევს და უფრო მეტ დაფიქრებას სახელმწიფო უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით, ჩვენ დღეს შევიმუშავეთ წინ და წარუდგინეთ მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებს, მათ შორის ორგანიზაციებს, რომელიც გაერთიანდნენ კოალიციაში ეშენ გეხება ვარიანტი, რომელიც არის გარკვეულწილად შუალედური კოალიციის მიერ მომზადებულ პროექტსა და ხელისუფლების მიერ მომზადებულ პროექტ შორის, რაც ითვალისწინებს რეალურად დამოუკიდებელი მოსმენების სააგენტოს შექმნას, რომელზედაც იქნება ძლიერი საპარლამენტო კონტროლი და როდესაც იარსებებს მოსმენების ორი გასაღები, ერთი სააგენტოს ხელში, მეორე პერსონალურ მონაცემთან ინსპექტორის ანუ ზენაის სასამართლოს შესაბამისი მოსამართლის ხელში. ეს არის მოდელი, ეს არის იქნება პრემიერის კონტროლის ქვეშ და თქვათ მის ხელმძღვანელს არ დანიშნავს. არა, ამ შემთხვევაში სამსახურის ხელმძღვანელი. ამ შემთხვევაში მის ხელმძღვანელს დანიშნავს პრემიერი. ეს ხელმძღვანელი იქნება ანგაჟირებული პრემიერის და პარლამენტის წინაშე, თუმცა პარლამენტს ექნება ძალიან ძლიერი მაკონტროლებელი ფუნქციები, მისი როგორც ყოველდღიური საქმიანობის, ისე ინფრასტრუქტურის აუდიტის მიმართულებით, რაც ასევე მნიშვნელოვანი დეტალია. ეს არის მოდელი, რომელიც არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის შეფასებითაც არ არის ნამდვილად იდეალური და ეს თავად ჩვენი შეფასება, თუმცა ყველა ერთმა თუ თანხმდებით, რომ ეს არის მოდელი, რომელიც რეალისტურია ხელისუფლებამ გაიზიაროს, თუ კი მას მართლაც არ სურს უკანონო მოსმენების არსებობა ქვეყანაში, და რაც თავარია, ეს არის მოდელი, რომელიც შეესაბამება საკონსტიტუციო სასამართლოს პრინციპებს, ანუ უზრუნველყოფს მინიმალურ დონეზე მაინც იმას, რომ ადამიანების პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა ქვეყანაში იყოს დაცული.